საცხოვრებელ სახლიდან გაასახლეს პრეზიდენტობის კანდიდატობის მსურველი აკაკი ასათიანი ტრადიციონალისტ და ლიდერ სულთანიშვილის ქუჩაზე მდებარე საკუთარი 4-სართულიანი სახლი ბანკმა ჩამოართვა. პარალელურად ასათიანის სახლთან შეკრებილები არიან კერძო იპოთეკარები, რომლებიც ამტკიცებენ, რომ დაზარალებულები არიან და სხვადასხვა დროს მათ ასათიანს სოლიდური თანხები ასესხეს, რის დაბრუნებასაც უკვე წლებია უშედეგოდ ელოდებიან. აკაკი ასათიანი განცხადებას ამ თემაზე სავარაუდოდ ხვალვა აკეთებს. ასამოცდათვრამეტი ათასი მაკასაღები კაკო ასათიანისგან, რომელიც უკვე დაახლოებით წელწადნახევრის უკვე მინიმუმ უკვე მიღებული უნდა მქონდეს. დღეს ვესაუბრე ტელეფონზე. ახალი ტყუილი 20 ფული უნდა ყოფილიყო. ვიმე დღეს ვერ მოესწრო და აი ორი დღე მჭირდებაო, რაღაცა ფრანგმა მომთხოვა, თურმე გამოსახლება მოითხოვა ფრანგმა, აუცილებლად დადგა ეს მომენტი, რომ ვიღაცამ მყიდველმა ფული გადაუხადოს. ამდენი წელიწადია დავდივართ, ვთხოვთ, აქ არ არის არანაირ პროცენტზე, მარტო ყველა ითხოვს თავის ძირითად თანხას, რა თანხაც მისცა 2007 წელში და 8 წელში. რა თანხაზეა? Ну, ხა, თლიანად თუ ვიტყვით, საკმაოდ დიდი თანხებია. დაახლოებით აქვს კერძო იპოტეკარების ვალი 800,000 მაინც. ვიცი რომ იცლება სახლი მესაკუთრე ბანკი რესპუბლიკა 2009 წლის 30 ივლისიდან თუ 31 ივლისიდან. თუმცა 5 წელი კომფორტულად ცხოვრობდა აკაკი ასათიანი ამ სახლში და არავის შეუწუხებია და არავის შეუხსენებია ის, რომ ის მესაკუთრებაში არ ცხოვრობდა. დღეს იცლება სახლი, თუმცა ჩვენ ამ 5 წლის განმავლობაში ვიცოდით, რომ ეს ყველაფერი იყო ფორმალობა და ფაქტობრივად სახლი მაინც აკაკი ასათიანის იყო და გვპირდებოდა, რომ აი ამ სახლის რეალიზაციით მივიღებდით ჩვენს კუთვნილ თანხებს.